ბოლო წლებში კიბერუსაფრთხოება ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად ცვალებად სფეროდ იქცა. თუ ადრე საუბარი ძირითადად ჰაკერებსა და მონაცემთა გაჟონვაზე იყო, დღეს სურათი გაცილებით რთულია. ხელოვნური ინტელექტის განვითარებამ კიბერსივრცეში ახალი რეალობა შექმნა. ტექნოლოგია, რომელიც ერთის მხრივ ამარტივებს ჩვენს ცხოვრებას, მეორეს მხრივ ქმნის სრულიად ახალი ტიპის საფრთხეებს. ხელოვნური ინტელექტით შესაძლებელია უფრო დამაჯერებელი თაღლითური შეტყობინებების შექმნა, დიფფეიკების გამოყენება, შეტევების ავტომატიზაცია. რა გამოწვევებს ქმნის ხელოვნური ინტელექტი კიბერუსაფრთხოების თვალსაზრისით, როგორია 2026 წლის ტრენდები და რა უნდა იცოდეს მომხმარებელმა. ინგა ქარჩავა, საქართველოს საბანკო ასოციაციის კიბერუსაფრთხოების კოორდინატორია, ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმარი. ძალიან აქტუალურ და მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ. ხელოვნური ინტელექტის განვითარებასთან ერთად და კიდევ უფრო ახალ მასშტაბებზე ადის წლიდან წლამდე, განსაკუთრებით ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ვხედავთ ახალ რეალობასაც, კიბერუსაფრთხოებისთვის ახალ გამოწვევას. თავდაპირველად მაყურებლისთვის რომ განვმარტოთ, რა ტიპის გამოწვევებზე შეიძლება იყოს ამ ნაწილში საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ თავად ხელოვნური ინტელექტი არის ძალიან დადებითი რამ თითოეული ჩვენგანისთვის, ის გამოიყენება ბევრი მიმართულებით და რაც უფრო ვითარდება დავუშვათ ტექნოლოგიური პროცესი, მით უფრო მეტად საჭირო ხდება ის თუმცა ამას აქვს გამოწვევებიც და აქვს პრობლემებიც. რა პრობლემებზეა საუბარი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ძალიან აქტუალური საკითხია, მით უფრო, რომ უკვე ყოველდღიური საქმიანობის ნაწილი გახდა, შეიძლება ესეც ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი, ხო, დღეს უკვე ვერ წარმოგვიდგენია, როგორ ვცხოვრობდით ან ვმუშაობდით ხელოვნური ინტელექტის გარეშე, ხო? სხვადასხვა მიზნებისთვის იყენებს შეიძლება კომპანია ცალკე, ერთეული მომხმარებელი ცალკე და ასე შემდეგ. თქვენც რაც აღნიშნეთ, რომ დიდი მიღწევა არის და ბევრი სიკეთე აქვს ხელოვნურ ინტელექტს საოპერაციო პროცესების ავტომატიზაციაში, ხო? უპირველეს ყოვლისა, ეს არის რუტინული ყოველდღიური საქმიანობის ავტომატიზაცია, რაშიც უშუალოდ ადამიანის ჩართულობა აღარ არის საჭირო და მისი ვთქვათ რესურსი შეიძლება ცოტა უფრო სხვანაირი, ესე ვთქვათ, საქმიანობისთვის, უფრო ვთქვათ ანალიტიკური საქმიანობისთვის გამოიყენოს, ხო, კომპანიამ და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ საოპერაციო პროცესების ავტომატიზაციაში ეხმარება ორგანიზაციებს, ხო, ხელოვნური ინტელექტი, ასევე კიბერთავდაცვითის შესაძლებლობების გაძლიერებაშიც. ბევრი კიბერთავდაცვითი ხელსაწყო იყენებს ხელოვნურ ინტელექტს იმისთვის, რომ ადრეულ ეტაპზე მოახდინოს კიბერშეტევის იდენტიფიცირება და პრევენცია. ასევე თაღლითური შემთხვევების იდენტიფიცირება ადრეულ ეტაპზე და ეს ეხმარება ბევრ ფინანსურ ინსტიტუტს თუ სხვა სექტორებშიც. მაგრამ გარდა იმისა, რომ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები, ესე ვთქვათ, კარგი და ეფექტური აქტივობისთვის მიმართავს, ხო, ორგანიზაციები, ეს მიღწევა ხელოვნური ინტელექტი და გენერაციული ხელოვნური ინტელექტი, ვინაიდან ფართოდ არის მისაწვდომი, ასევე კიბერთაღლითებისთვის არის ხელმისაწვდომი, ხო? და რას ვიხილავთ ამ წელს? სწორედ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით უფრო დახვეწილი, იმდენად დახვეწილი, ვთქვათ, იქნება ეს შინაარსობრივად კონტექსტის გათვალისწინებით. ასევე კონკრეტული პირის აუდიო და ვიზუალური მონაცემების გამოყენებით, თქვენ აღნიშნეთ, ხო, დიფფეიქები. კი ბატონო. ამის მეშვეობით უფრო, ვთქვათ, მაღალი ხარისხის ფიშინგ შეტევები და სოციალური ინჟინერია ორგანიზაციებზე. იმდენად დახვეწილია სწორედ ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიის გამოყენებით ეს შეტევები, რომ ერთეული მომხმარებლისთვის და არც თუ ისე ვთქვათ გამოუცდელი მომხმარებლისთვის უკვე გაცილებით რთული ხდება იმის გამიჯვნა, რამდენად რეალური და ლეგიტიმური არის მოთხოვნა პირობითად ორგანიზაციაში, რომელსაც აქვს სახელშეკრულებო ურთიერთობა რამდენიმე კომპანიასთან და ერთი და იგივე ტიპის პირობითად ინვოისის მოთხოვნა მოდის, ან კონკრეტული მომსახურებისთვის საფასურის მოთხოვნა და ასე შემდეგ. თუმცა ბიზნესის შემთხვევაში შედარებით ბიზნესს აქვს იმის ფუფუნება, ყოველ შემთხვევაში მე მგონია რომ ბიზნესში ძირითადად მაინც ამ ნაწილში თუ არ ყავთ მუდმივი თანამშრომელი, რომელიც IT-ს მიმართულებას აკონტროლებს ან კურირებს, კონკრეტულ კომპანიასთან შეიძლება ჰქონდეთ გაფორმებული შეთანხმება, რომელიც დავუშვათ აი ამ დაცვის მექანიზმს ერთგვარად ან რამდენიმე საფეხურიან დაცვის მექანიზმს სთავაზობს ამა თუ იმ კომპანიას. მაგრამ ფიზიკური პირების შემთხვევაში ბევრად რთული მეჩვენება ყოველ შემთხვევაში მე, რომ ხელოვნური ინტელექტი თქვენ თვითონაც ახსენეთ, იმდენად დახვეწილ ახალ რეალობას აჩენს, რომ ძალიან რთული ჩანს განასხვავო, რამდენად პირობითად ესა თუ ის შეტყობინება. ამ შემთხვევაში პირობითად მოგდის თუ არა რომელიმე კომპანიიდან, რომელიმე ფიზიკური პირიდან ან რომელიღაც X ადამიანიდან. აი ასეთ შემთხვევაში რა შვრება მომხმარებელი და თუნდაც ბიზნესის ან მომხმარებლის შემთხვევაში არსებობს თუ არა თავდაცვის რაიმე ტიპის მექანიზმი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად ვხვდები, რომ ხელოვნური ინტელექტის პირობებში ესე აბსოლუტურად იმის თქმა, რომ ყველანაირი თავდაცვის მექანიზმს რეალურად შესაძლებელია გამოვიყენოთ, მგონია რომ მთლად არ იქნება რელევანტური. პირველ რიგში ის უნდა ავღნიშნოთ, რომ თუ კი მომსახურება ან პროდუქტი არის ინტერნეტთან დაკავშირებული, ხომ იმას თან ახლავს კიბერრისკი. ნებისმიერი გაციფრულებული მომსახურება, ონლაინ მომსახურება, ნებისმიერი რაც არის ინტერნეტთან დაკავშირებული, მისი თანმხლები რისკი არის კიბერრისკი, რომელიც კიდევ უფრო მძაფრდება სწორედ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით, ესე ვთქვათ, დახვეწილი შეტევების ტაქტიკების მიხედვით. ამ ნაწილში იგივე რჩება, ესე ვთქვათ, ბრძოლის მექანიზმები ამ შემთხვევაში მხოლოდ ადამიანის, ესე ვთქვათ, დისციპლინირებული კიბერჰიგიენა უნდა გამოვიყენოთ, სხვა არაფერი არ მოქმედებს. და რა იგულისხმება ამ კიბერჰიგიენაში? პირველი, რაც ჩვენ ცოტა ადრეც გვისაუბრია, ხომ, რომ ყოველთვის უნდა დავაკვირდეთ, რამდენად ჩვენ ვართ ინიციატორი, რადგან იმაზე ვსაუბრობთ, რომ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით უფრო, ესე იგი, დახვეწილი და რთულად გარჩევადი ფიშინგ შეტევები იქნება, რომლის მიზანი არის მიმღებისგან გარკვეული ინფორმაციის გამოძალვა, ხომ? ეს ინფორმაცია შესაძლებელია იყოს ფინანსური ინფორმაცია, ინტერნეტ-ბანკში შესასვლელი მონაცემები, საბარათე მონაცემები და ასე შემდეგ. პირველი ყოველთვის უნდა დავფიქრდეთ, რამდენად ჩვენს მიერ არის ინიცირებული ესა თუ ის შეტყობინება. მეორე, ყურადღებით უნდა ვიყოთ იმასთან, თუ რომელ სივრცეში ხდება ამ ინფორმაციის მიღება. შეიძლება ჩვენ ვსაუბრობდეთ გარკვეული ონლაინ სერვისის მიღებას, თუნდაც ბანალურად ყოველთვიური, ესე ვთქვათ, ფიქსირებული ხარჯებზე არის საუბარი, მაგალითად კომუნალურის გადახდა, ან სასაცილო ვალდებულების ყოველთვიური გადახდა და ასე შემდეგ. ყოველთვის უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენთვის უკვე ნაცნობ სივრცეში გავაგრძელოთ ამ რუტინული საქმიანობის წარმართვა. მაგალითად, კომუნალურებს ვიხდით, ინტერნეტ-ბანკით, თქვა, თვითმომსახურების ტერმინალით ან მობილ ბანკით. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ვიღებთ, ვთქვათ, ჩვენს მოწყობილობას, მობილური ტელეფონი იქნება, ლეპტოპი თუ სხვა, გავდივართ ავტორიზაციას და იმ სივრცეში ვიხდით ამა თუ იმ, ვთქვათ, ვალდებულებას ან გადასახადს და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მარტივი წესი, რომელიც არ იცვლება. აქ მთავარი არის ის, რომ მესამე მხარისგან მოწოდებული, თუნდაც, ვთქვათ, იქნება სოციალური, ამა თუ იმ სოციალური პლატფორმით თუ შემთხვევით ამომხტარ რეკლამა თუ მოწოდებას არ მივყვეთ და იქ არ შევიყვანოთ მონაცემები. ეს ეხება არა მარტო, ვთქვათ, რუტინულ საქმიანობას, ჩვენსაც რაც აღვნიშნე, ხო? მაგალითად, ონლაინ ყიდვა-გაყიდვის პლატფორმებზე ძალიან ხშირი იყო წინა წელს თაღლითური შემთხვევები, რომელიც იმდენად მიმსგავსებული იყო ყველანაირად, ანუ ტექსტით, მოწოდებით, ბრენდინგის ნიშნებით, რომ ძალიან ბევრი მომხმარებელი ტყუვდებოდა მაშინ, როდესაც, ვთქვათ, ნივთს გასაყიდად ათავსებდა და თაღლითები ამ ონლაინ პლატფორმის ესე იგი მიმსგავსებულ ვებგვერდებს ქმნიდნენ, თაღლითურ ვებგვერდებს, ანუ ყალბი ვებგვერდია და აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით დღეს ყალბი ვებგვერდის შექმნა შესაძლებელია 15 წუთში. ამიტომაც ყალბი ვებგვერდების რაოდენობის მომატებაც უნდა ვიხილოთ შემდეგ წელს და ამდენად გაცილებით მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელი იყოს ყურადღებით, დავაკვირდეთ დასახელებას, ხო არ ვაკვირდებით, არა მივყვებით ამ ბმულს, სამწუხაროდ მომხმარებლები იმიტომ ტყუვდებიან, რომ ის, ვთქვათ, რამდენიმე წამი ზედმეტად არ დაყვა მომხმარებელმა, არ შეხედა და აბსოლუტურად განსხვავებული დასახელება იყო კონკრეტული ონლაინ პლატფორმისგან. აი მსგავსი ტიპის შეტევებისგან უნდა დავიცვათ მხოლოდ დისციპლინირებული მიდგომით. ამ შემთხვევაში ყურადღების გარდა და გარდა გადამოწმებისა ნამდვილად ამ კონკრეტული ორგანიზაციის, ეს იქნება ონლაინ მაღაზია თუ ონლაინ პლატფორმა ყიდვა-გაყიდვის, გარდა იმისა, რომ შევამოწმოთ და ჩვენ აქტიურად დავძებნოთ ეს ორგანიზაცია და დავრწმუნდეთ, რომ ნამდვილად ის ონლაინ მაღაზია არის თუ სხვა ორგანიზაცია, რომელიც ჩვენ ვთქვათ SMS-ით მიღებული შეტყობინებით ან ელ-ფოსტით მიღებული შეტყობინებით. რამდენად ხშირია, მათ შორის თქვენ შემთხვევაში მომართვიანობა მოქალაქეების მხრიდან, ან ძირითადად როგორ ახერხებენ მოქალაქეები იმის იდენტიფიცირებას, რომ რეალურად ეს პრობლემა მათ უკვე დაუდგათ და ასეთ შემთხვევაში გამოსავალი რა არის? ამ შემთხვევაში მომხმარებელი იშვიათად, მაგრამ მაინც შესაძლოა მომხმარებელმა განაცხადოს ამის შესახებ უკვე მას შემდეგ, რაც ეს ფაქტი დადგა, ანუ მოტყუვდა, არ დააკვირდა, გადავიდა ყალბ ვებგვერდზე, შეიყვანა საბარათე მონაცემები, მას თანხა ჩამოეჭრა. და აქ საყურადღებო იცით რა არის, რომ თვითონ მომხმარებელი იმიტომ რომ არ აკვირდება თუ სად აღმოჩნდა ეს გვერდი ნამდვილია თუ არა, მიუხედავად იმისა, რომ ფინანსური ინსტიტუტი, რომელიც გასცემს ამ ბარათს, ხომ აფრთხილებს ყველა არხში, SMS-შიც, რომ იყავით ყურადღებით თუ სად შეგყავთ ინტერნეტ-ბანკის ან საბარათე მონაცემები, ხომ? მაინც მომხმარებელი აზიარებს ამ მონაცემებს. ეს არის ყველაზე საყურადღებო. და იცით, ასევე საყურადღებო არის ის, რომ მომხმარებელი როდესაც განაცხადებს ამის შესახებ ან მომსახურე ფინანსურ ინსტიტუტში, ან სამართალდამცაველთან, მერე ამბობს, რომ კი ვიცოდი რომ არ უნდა შემეყვანა, მაგრამ მე ჩქარებოდა არ დავაკვირდი, არ დავფიქრდი და შევიყვანე. ბევრი მომხმარებელი ამის შესახებ არ განაცხადებს და ამაზე არის სწორედ დამოკიდებული ის სტატისტიკა, ის მწირე სტატისტიკა, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს. ეს არა მარტო საქართველოში არის. არ საუბრობენ ამ პრობლემაზე? არ საუბრობენ ამაზე, იმიტომ რომ აქ კულტურული მომენტიც არის, ბევრისთვის მაგრამ როდესაც პირობითად ამა თუ ბარათიდან გეჭრება თანხა, ამ შემთხვევაში გაგრძელებას რაღაცას ხო აქვს? აუცილებლად ფინანსურ ინსტიტუტში უნდა განაცხადოს და ფინანსურ ინსტიტუტში, რა თქმა უნდა, ამის შესახებ განაცხადებს და ეს არის სწორი ქცევა ნებისმიერი მომხმარებლისთვის და აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არ არის იშვიათი შემთხვევა და გაუფრთხილებლობით შეიძლება ნებისმიერ მომხმარებელსაც შეემთხვეს ასეთი შემთხვევა, ამიტომ აუცილებლად პირველ რიგში უნდა განაცხადოს მომსახურე ფინანსურ ინსტიტუტში, თუ მის ხელთ არსებულ, თუ შესაძლებელია რომ ინტერნეტ-ბანკში შევიდეს და ის ბარათი აუცილებლად უნდა დაბლოკოს, ან თუ ვერ ახერხებს ინტერნეტ-ბანკით ან მობილ-ბანკით იმ ბარათის მონაცემების დაბლოკვას, იმ ბარათის დაბლოკვას, რომლის მონაცემები ყალბ ვებგვერდზე შეიყვანა, აუცილებლად უნდა მიმართოს ფინანსურ ინსტიტუტს, მომსახურე ფინანსურ ბანკს და განაცხადოს, რომ თაღლითურ შემთხვევას აქვს ადგილი. სტატისტიკა როგორია? ბოლო, მაგალითად, თუნდაც 2025 წლის მათ ჩვენ მონაცემებზე დაախმებით. რეალურად საქართველოში ხშირია ასეთი შემთხვევები, ანუ საქართველოს მოქალაქეებს ხშირად აქვთ ამ ტიპის პრობლემასთან საქმე? არის სტატისტიკა მზარდი არის, სტაბილურად მზარდი არის, განსაკუთრებით 2020 წლიდან. ეს შემთხვევა როცა უარყოფითია, მზარდი რომ არის, ხო? უარყოფითი მზარდი, კი, უარყოფითი ტენდენცია არის, მაგრამ გლობალურადაც ასე არის. ფიშინგ შემთხვევები იზრდება, მავნე კოდით შეტევა ორგანიზაციებში იზრდება, ერთეული შემთხვევები მომხმარებლების იზრდება. ერთ-ერთი მომხმარებელი, რომელსაც მსგავსი შემთხვევა ქონდა თქვენს წინ არის და დაახლოებით ორი კვირის წინ მსგავს შემთხვევას შევესწარი, როდესაც მე ვიყავი მომხმარებელი და დამიკავშირდა თაღლითი, რომელიც მომიწოდებდა გარკვეულ ვებგვერდზე გადასვლას და ჩემთვის საინტერესო იყო როგორ დაიხვეწა. შეყევით? კი. და აქ საყურადღებო ის არის, რომ განსაკუთრებით თუ ვთქვათ მაღალი ღირებულების ნივთს ვათავსებთ ონლაინ გაყიდვის პლატფორმაში, დამატებით შეკითხვებს არ მოდის, არ შემოდის და ამითაც უნდა მივხვდეთ, რომ არც გეკითხება, ვთქვათ, რა პირობები არის. მე ვიხდი, უბრალოდ ამ ვებგვერდზე უნდა გადახვიდე და უბრალოდ რაღაც მონაცემები შეიყვანო, კურიერს დაუდასტურო. საყურადღებო იცით რა არის, თუ ადრე ვთქვათ, სტატიკური გვერდი იყო, ძალიან მარტივად დამატებითი შეკითხვა არ დამისვა, გადამიყვანა ვებგვერდზე, რა თქმა უნდა ვერ დავასახელებ ის საკურიერო პლატფორმა, რომლის მიმსგავსებული გვერდი ქონდა გაკეთებული. დამაინტერესა უბრალოდ იმ რეგიონიდან იყო ეს მოთხოვნა, მითითებული იყო, არაქართული ნომერი იყო გამოყენებული, ესეც საყურადღებო იყო. ის საკურიერო მომსახურება არ იყო მისაწვდომი იმ რეგიონში, ანუ ბევრი იყო, მაგრამ ნახეთ, რამდენიმე წუთი დავყავე იმისთვის, რომ მენახა და ასევე ვთქვათ, მსგავსი შემთხვევებისგან სხვა მომხმარებელი რო იყოს დაცული, ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. ასევე საყურადღებო იცით რა არის, რომ საკმაოდ აქტიური გვერდი იყო ეს თაღლითური ვებგვერდი, სადაც მხარდაჭერით და ბოტიც იყო გამოყენებული, რომელსაც ვკითხე, გარკვეული შეკითხვებიც დავუსვი, მაგრამ საყურადღებო ისიც იყო, რომ სტანდარტული შეკითხვა იყო, როგორც ვთქვათ, ჩატ-ბოტი არის სხვა შემთხვევაში. მოკლედ, რამდენიმე წუთი რო არ დამეყო და ვთქვათ, გაუთვისცნობიერე მომხმარებელი რო ყოფილიყავი, შეიძლება უფრო მარტივად შემეყვანა. და გარდა იმისა, რომ დინამიური ვებგვერდი იყო, გამოხდა ფანჯარა, სადაც პირდაპირ საბარათე მონაცემების შეყვანას ითხოვდა. ხო, ანუ ეს კიდე ერთი დასტური იქნებოდა თქვენთვის. კი. კი ბატონო, თვითონ მომხმარებელი რამდენად გაიზარდა, ესეც საინტერესოა წლიდან წლამდე და რამდენად ვაცნობიერებთ, რომ დღევანდელ ეპოქაში. ცოტა მეტი ყურადღება გვჭირდება, იმიტომ რომ დღეს ელექტრონული კომერცია საკმაოდ გაზრდილი, ძალიან ბევრ რამეს ვიწერთ, ვყიდულობთ ონლაინ, შესაბამისად ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი პლატფორმა, რომელიც გვეუბნება რომ შეინახეთ მონაცემები, მათ შორის ძალიან ცნობილი საერთაშორისო პლატფორმები, ვისაც ნებისმიერ ცნობილ საერთაშორისო პლატფორმას ერთხელ მაინც უყიდია, იქ არის რომ დაიმახსოვრეთ თქვენი მონაცემები, ხო? და თან გეუბნება რომ არანაირი პრობლემა არ არის ჩვენს პლატფორმაზე თქვენი საბანკო მონაცემების დამახსოვრების. აი ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ, დავიმახსოვროთ თუ არა? სტანდარტული წესია და ნებისმიერი ამ სფეროში მომუშავე ექსპერტი თქვენ გეტყვით, რომ ოქროს წესი არის, რომ პლატფორმაზე მონაცემები არ შევინახოთ, საბარათე მონაცემები, მაგრამ ჩვენ ხო ყოველთვის საუბრობთ იმაზე, კომფორტი თუ უსაფრთხოება და სადღაც შუაში უნდა შეხვდეს ეს ორი, ხო, კომფორტი და უსაფრთხოება. ხო, აი მაგალითად Facebook-ზე მონაცემის შენახვა არის თუ არა მიზანშეწონილი. ისეთ პლატფორმებზე ცნობილზე, რომელსაც ხო საქართველოს მოქალაქეები ხშირად იყენებენ, მაგალითად ტემუზე, ალიბაბა სხვა პლატფორმებზე, ანუ შესაძლებელია თუ არა? ხო, ნებისმიერი, ანუ რასაც ვიყენებთ რეალურად საქართველოს მოქალაქეები. ამ შემთხვევაში სასურველია შევინახოთ მონაცემები თუ დაუშვათ ყველა შემთხვევაში მაინც ღირს რომ თავი ავარიდოთ მონაცემის შენახვას. კარგი ქცევა და ჩვენ ვსაუბრობთ, ვთქვათ, სტანდარტული კარგი რეკომენდაცია არის ის, რომ საბარათე მონაცემები არ შევინახოთ, მაგრამ როგორც აღვნიშნე, კომფორტი და უსაფრთხოება და სადღაც შუალედურად რომ მოვიქცეთ, ჩვენი ყოველდღიური მოქმედება არის რისკების შეფასება, ხო? ის უნდა გვახსოვდეს, რომ პირველი ვენდობით თუ არა ჩვენ იმ პლატფორმას, რომელიც ჩვენ გვთავაზობს მონაცემების შეყვანას. არის თუ არა უსაფრთხოების საკმარისი ატრიბუტები, პირობითად რომ ვებგვერდი თქვენ გეუბნებათ, რომ აი საერთაშორისო, ვთქვათ, მაჩვენებელი არის, რომ უსაფრთხოების სერტიფიკატებით არის დაცული თუ კონკრეტული აუდიტი არის განხორციელებული იმ პლატფორმაზე და ესე გაცხადებულად თუ გაძლევთ გარანტიას, რომ თქვენი მონაცემები იქნება შენახული. თქვენი რისკი არის ყოველი მომხმარებლის პასუხისმგებლობა არის დაიცვას თავისი საბარათე მონაცემები, ინტერნეტ-ბანკში შესაძლებელი მონაცემები და ასე შემდეგ. თუ კი თქვენ ჩათვალეთ, რომ ესა თუ ის პლატფორმა, ის რომელიც თქვენ ახსენეთ და ნებისმიერ უამრავი სხვა მსხვილი პლატფორმები არის, რომელიც ჩვენ გთხოვს და ზოგი არ გვეკითხება შევინახავ თუ არა, ინახავს საბარათე მონაცემებს, გვახსოვდეს ეს რომ არის ჩვენი რისკი. თუ კი შევინახეთ ჩვენ კონკრეტულ პლატფორმაზე საბარათე მონაცემები, ხო, რომ ყოველ ჯერზე არ შევიყვანოთ, ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ არც ერთი ორგანიზაცია არ არის დაზღვეული კიბერშეტევისგან. თუ კი ის პლატფორმა და მსხვილი პლატფორმაც გამხდარა კიბერშეტევის მიზანი ხომ და პაროლების გაჟონვაც ესე ხდება. სქემა იყო, როდესაც AliExpress-ი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე არა მხოლოდ AliExpress-ი, გაყიდვადი პლატფორმა, მისი კიბერშეტევა, მასზე მოხდა კიბერშეტევა და არაერთი მომხმარებლის მონაცემები. მომხმარებლის პირადი მონაცემები, საბარათე მონაცემები, ნებისმიერი მონაცემი, რომელიც არის მასთან შენახული, ხომ? ასე ხდება ის მონაცემები იგივე dark web-ზე, პაროლების გაჟონვა ასე ხდება და ასე შემდეგ. თუ კი შევინახეთ მონაცემები, ამ შემთხვევაში საბარათე მონაცემები, ვიცოდეთ, რომ ეს არის ჩვენი, ესე ვთქვათ, გააზრებული რისკი. რას ვაკეთებთ პრევენციულად, რომ რისკი იყოს მცირე? გაჟონვა საბარათე მონაცემებმა, ვთქვათ, კიბერშეტევა განხორციელდა იმ პლატფორმაზე, სადაც შევინახეთ მონაცემები, როგორ შევამციროთ ჩვენი პოტენციური დანაკარგი. იმ საბარათე მონაცემებზე, იმ საბარათე ანგარიშზე, რომლის მონაცემები ჩვენ შევიყვანეთ, ხო? თანხა იყოს მინიმალური. ზოგ მომხმარებელს, ესე ვთქვათ, კარგი რჩევა აქვს და უბრალოდ რისკები აქვს გადაფასებული. ცალკე ბარათი აქვს ონლაინ შესყიდვისთვის, რომელზეც თანხას ათავსებს მხოლოდ შესყიდვის მომენტისთვის. ეს არის კარგი ქცევა. თუ კი ამ ბარათს ვიყენებთ ყოველდღიურად, ვთქვათ, სხვა შესყიდებისთვის საქართველოში თუ ონლაინ საერთაშორისო პლატფორმებზე, მცირე თანხა გვქონდეს და პერიოდულად გადავამოწმოთ ხოლმე. ასევე გვახსოვდეს თუ რომელ პლატფორმებზე გვაქვს ეს საბარათე მონაცემები შენახული. კარგი წესი არის არ შევინახოთ, მაგრამ თუ კი დავამახსოვრებინეთ მონაცემები, პოტენციური ზიანი მაინც ამ მცირე თანხების განთავსებით კი ბატონო, შევამციროთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ და იმედი მიქონიეთ, რომ რაც შეიძლება ნაკლებად დაზარალდებიან საქართველოს მოქალაქეები ამ ტიპის შეტევებისგან. მე და თქვენ კი მე სიამოვნებით ბუნებრივია გიმასპინძლევთ სხვა გადაცემებშიც ამ და სხვა აქტუალურ თემებზე სასაუბროდ. ინგა ქარჩავა იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირი ეთერის სტუმარი.